მეხუთე ბეჭედის ახსნა. აბა, ვინ წაიკითხავს მეხუთე ბეჭედის ახსნას? ესა, ხო. ხო, მეხუთე ბეჭედი. წაიკითხე ახლა. მეხუთე ბეჭედი რომ ახსნა, დავინახე სამსხვერპლოს ქვეშ ღვთის სიტყვისა და იმ მოწმობისთვის მოკლულთა სულები, მათ რომ ჰქონდა. დიდი ხმით გაღადებდნენ და ამბობდნენ. ხელმწიფემ წმინდაო და ჭეშმარიტო. დროდემდე არ განიკითხავდა არ იძიებს შურს დედამიწის მკვიდრებზე, ჩვენი სისხლისთვის, და მიეცა თითოეულ მათგანს თეთრი სამოსი და ეთქვა მათ რომ დამშვიდებული ვქნენ ცოტა ხანს, ვიდრე მათი თანამსახური და მათი ძმები არ გაასრულებენ რიცხვს და მაცავით არ მოიკვლებიან. მეხუთე ბეჭედი, ეს უკვე არის მეხუთე ბეჭედს ხსნის ხალხის ღაღადი, მართალი ხალხის ღაღადი. აი, სწავლება, რომელიც ეკლესიას, ტრადიციულ ეკლესიას აქვს, ესეთი რომ მართალთა სულები შუამდგომლობენ ჩვენზეო, ვერ უძლებს კრიტიკას, იმიტომ რომ აქ წერია შურის ღაღზიებო უნდათ. როდემდე არ იძიებ ღმერთო შურსო? ვთქვით რა მომენტი აქ. ანუ ისო წმინდანები ჩვენთან ღმერთთან შუამდგომლობენ და ღაღადებენო, ეს არა ასე. ანუ ეწინააღმდეგება ეგ ამას. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, რაც მე მინდა დაგინახოთ, დაგანახოთ, რომ გაჩერდი, ბუმ, ეს ერთი მომენტი იყო. თუ მაცავე, ხო? მოკულთა სულები, მათ რომ ჰქონდა, მეხუთე ბეჭედი სამსხვერპლოს, სად დაინახა? სამსხვერპლოს ქვეშ. რა არის სამსხვერპლო, აბა? თუ იცით თქვენ. ხო, მე გითხარით, ხო, იოანე იყენებს ისეთ ტერმინებს, რაც ხალხმა იცოდა. საიდან იცოდა? ძველი აღთქმის. აქედან გამომდინარე, რომ ძველი აღთქმის სამსხვერპლოზეა ლაპარაკი, ხო? მაგრამ აქ უკვე რა მომენტია, გამოცხადების წიგნში, როდესაც სამსხვერპლოზე მიდის ლაპარაკი, ზეციურ სამსხვერპლო არის მოხსენებული ოქროს სამსხვერპლოთი. ოქროს სამსხვერპლოზე მსხვერპლი არ იმუშავებოდა. არ იკვლებოდა. იქ იყო ფიმიანების და იმის კეთილსურნელების ის იყო. და აქ ჩვენ ვიცით გამოცხადებაში, რომ კეთილსურნელები ეს რა არისო? წმინდათა ლოცვა დედამიწაზე და არა იქა. აქ სამსხვერპლოს ქვეშ დავინახე, აღარ სამსხვერპლო სადაა ეს სამსხვერპლო? ტაძარში სამსხვერპლო არ იქნება ზეციური, იმიტომ რომ მსხვერპლი არ მოაქვთ. არა უშჭირდება იქ ზეცაში მსხვერპლი. აქედან გამომდინარე, სადაა იქ სამსხვერპლო? ხო, დედამიწაზე. სამსხვერპლო არის დედამიწაზე. გარდაცვლილი სულები სად არისო? სამსხვერპლოს ქვეშო. ბატონო? არა. ეს ორი სამსხვერპლო იყო. ზოგი იყო ტაძრის ეზოში, ზოგი არის ტაძრის ეზოს გარეთ. ეგ სამსხვერპლო როგორ იყო, იცი? შესაწირი რომ მიქონდათ. კრავი ან ისა. ან სოდვისის სამსხვერპლო რომელიც მოქონდათ. ეს იკვლებოდა ტაძრის ეზოში. მაგრამ იყო ერთ-ერთი განსხვავებული მსხვერპლები, რომელიც ტაძრის გარეთ იკვლებოდა. აი, ის არ იკვლებოდა ტაძრის ეზოში. მაგრამ აქ უკვე რა მომენტია? სამსხვერპლოს ქვეშ, სამსხვერპლოს ქვეშ ღვთის სიტყვის მოწმობისას. რა ნიშნავს სამსხვერპლოს ქვეშ? როგორ გესმით? დავინახე სამსხვერპლო. მოკულთა სულები მათ რომ ჰქონდა და დიდი ხმით ღაღადებდნენ. ხო არ გეცნობათ ესეთი მოქმედება, სადაც ვინმე ღაღადებდა დიდი ხმით? ეს ადგილი ბიბლიაში. ბატონო? კვტარი, კვტარი რო ღაღადებდა, კვტარი. ის არის დაბადებაში იყო. ო? ის არის ისინი თმის სისტემაში ღაღადა. აჰა, ნახეთ ახლა გადაშალე დაბადების მეოთხე თავის. გეუნები მოგზავნილი ეს კაცი. აკადემიაში უნდა გავაკეთო.
უთხრა უფალმა, ეს მეათე მუხლი, ეს რა ჩაიდინე, შენი ძმის სისხლის ხმა მიწიდან შემომღაღადებს. როგორ შეიძლება სისხლმა შეღაღადოს? დაღლული სისხლი. დაღლული სისხლი. გადაშალეთ ლევიტელთა რო არ გიყვართ. მე 17 თავის, მე 11 მუხლი. სამათის გება არ გამახერებს აღარ. აი ეს იაღოველების ის. რომელი? 17-ის 11. რა კაცის შეა პორციელი სიცოცხლე. და სამსხვერპლოსთვის მოგეცითი ის თქვენი სიცოცხლის გამოსასყიდო, რადგან სისხლე სიცოცხლეს რომ გამოისყიდო. სული აქ სიცოცხლე იქ სული აქ სიცოცხლე გამოცხადების წინში გარდაცვლილთა სულები ერთი და იგივე ივრითული სიტყვა ნეფეშ ნეფეშ სული მარტო სული არა ნეფეშ ითარგმნება როგორც სული სიცოცხლე ქარი არა და მშვინვა მაგრამ მისი ძირითადი დამახასიათებელი არის მშვინვა. სული არის რუახ. ქარი არის რუახ. ქარი უნდა იყოს მაშინ, ქარის მიმართ მაშინ რუახ ეწერებოდა, მაგრამ აქ არის ნეფეშ. ადამი როდესაც ღმერთმა შთაბერა, წერია ნეფეშ ხაიამ, ანუ სიცოცხლის მშვინვა შთაბერა, სიცოცხლის შთაბერა და გახდა ადამიანი ცოცხალ არსებად. ნეფეშ ხაიამ ნიშნავს ცოცხალი მშვინვა. ხო ნესტოებში შტაბერა ეს სული ზუსტად ის სიცოც ხო შვინვა შტაბერა ანუ აქედან უკვე რას გეუბნება სამსხვერპლოზე ადამიანების მოკლული რა სისხლი ანუ მათი შვინვა მათი სულები შეღაღადებენ ღმერთს აქ არასწორადაა თარგმანი, რადგან სისხლშია ხო, მაგრამ ივრითულში წერია სხვანაირად. ნეფეშ ბასარ ადამ, ანუ ადამა, რო ვთქვა. ანუ რა გამოდის? ივრითულად რო წაიკითხო, სისხლია სული. ივრითულში, ასე წერია ორიგინალში. არა სისხლში, არამედ სისხლია სული. ცოტა უცნაურია, ხო, ახლა ეს ყველაფერი. არა, კაი აზრია. სული, რასაც ჩვენ უძახით სულს, ეს სული არა, ეს აქ ნეფე, აქ მშვინვაზია ლაპარაკი. უნდა გესმოდეთ მშვინვა და სული, მაგრამ ახლა მე რაც მინდა გითხრათ, რა დაგანახოთ. სამსხვერპლო არის დედამიწაზე. ზეცაში არ არის. დაუბრუნდეთ გამოცხადების წინს. სულები. სულებიც სწორი თარგმანია. სიცოცხლეც სწორი თარგმანია. ერთი და იგივე კონცეფციას გადმოსცემს. მაგის სიტყვა ნეფეშ და მშვინვაც სწორი თარგმანია. და აგრეთვე სისხლი შემოღაღადებს. სისხლმა შეღაღადება იცის, ოდესაც უსამართლოთა დაღვრილი. აქ მორწმუნეები ეკითხებიან როდემდე მათი სისხლი არის უსამართლო დაღვრილი. აბელის სისხლი იყო უსამართლო დაღვრილი, ხოსია? კაინმა მოკლა შურის გამო და ესენი მოკვდნენ რისთვის გამო? ღმერთის სიტყვის მოწმობის გამო. ამიტომ ისინი ითხოვენ სამართალს. მიეცათ მათ თეთრი ტანის ამოსი. თეთრი ტანის ამოსი რა? სიმართლის სიმბოლო. სიმართლე ეძლევა ადამიანს ოდის, ოდესაც ის გადარჩენილია, მაგრამ გადარჩენა არ გულისხმობს მარტო აი შენ გადარჩე და ვсё. გადარჩენა მოიცავს სამართალსაც. სამართალი არა დაკმაყოფილი. მარტო ერთი მხარე აქვს ამათ. ხდები? იესო ქრისტემ ჩვენ დაგვიხსნა, მაგრამ რა მოხდა? როგორ დაგვიხსნა? იესოს უნდა აღსულებულიყო სამართალი, ის უნდა მომხდარიყო. ჩანაცვლება ამაში მდგომარეობს სხვერპლის რომ ის მოკვდა
ჩვენ მსმაგივრად. Ეგა ჩანაცვლების თეოლოგიას ამას უძახიან, სხვანა მეორენაირად. Და ესენ ითხოვენ სამართალს. Იმ სამართალს, რისგანაც ისინი მოკლეს, მაგრამ ისინი ცოცხლებია, მათი მკვლელები და მათი ისინი არ არიან დაშლილი. Ანუ საერთო სასამართლო არ იყო, მაგრამ დროებით ღმერთი აწყნარებს. გაჩერდითო, მანამდეო, სანამდე რაო? წაიკითხეთ. Კიდევ მოკლავენო თქვენ მიმდევრებსო, თქვენ ძმებსო, თქვენ სიმასო, სანამ არ როდის ხდებოდა აბა ეს ყველაფერი თუ იცით? ნეირონის დროს იწყებოდა, დაიწყო შუა საუკუნეებში დაიწყო იმსა, მერე კათოლიკები როძებდნენ პროტესტანტებს, ინკვიზიციის ცეცხლზე როწვავდნენ ადამიანებს, პროტესტანტები პროტესტანტებს როწვავდა. ხო? ანუ მეხუთე ბეჭედი ეს არის პერიოდი ზუსტად დაწყებული პირველი ქრისტიანების დევნილობიდან ახლანდელ დრომდე. Და კიდევ სანამ უფალი არ მოვა. ბატონო? აბელიდან იწყება, ხო, თავისთავად, ხო? მოდის ეს დედამიწიდან მოდის ეს ყველაფერი. მაგრამ აბელიდან არ მივიღებ ჩვენ, იმიტომ რომ წარღვნა რომ მოხდა ნოესი, მაშინ მოხდა გასამართლება მთლიანად კაცობრიობის ერთი, მაგრამ და მეორე გასამართლება უკვე სხვა გასამართლება, ანუ პერეზაგრუს გამოხდა დედამიწის. ხო, მაგრამ არის ზოგიერთი თეოლოგები რომ ამობენ რომ კაინის და ისიც იქნება წარსგება სასამართლოზე. ხო, ნუ ეგ ისეთი ვარაუდებია რომ ხო იცი ახლა მაგაზე შორსავართ. მაგრამ აქ მე რამ მინდა გაჩვენოთ? აქ მინდა მე გაჩვენოთ, რომ მეხუთე ბეჭედი გვიყვება ღვთის სამართალზე მსხვერპლის სახით, მსხვერპლის თვალით დანახულ ღვთის სამართალზე. ანუ მსხვერპლები, რომელებაც მოითხოვეს სამართალი, იყვნენ დროებით გაჩერებული და მიეცათ თეთრი ტანისამოსი მათ, ვინდრე სანამდე თავიანთი ძმები არ გაასრულებდნენ, არ მოკვდებოდა ეს. ანუ ეს პროცესი არის გრძელდება ქრისტეს მოსვლამდე, ეს უნდა იცოდეთ. ეს მოიცავს მთლიან ეპოქას. ამაში შედის პირველი ქრისტიანებიც, ესაიაც ავიღოთ, ყველა რა ეს ხალხი, ვინც მოკვდა ღმერთის სიტყვის გამო. ებრაელები თქვენისაცაც შუა საუკუნეებში რომ მოკლეს, ვინც იესო ქრისტე არ მიიღო, შედის ამ კატეგორიაში თუ არა? მათ ხო ქრისტე არ მიუღიათ? ხო, მაგრამ ჯოს ხო ისტე. ხო, ის უსამართლოთ არის, მაგრამ. უსამართლოთ შეიძლება დღესაც, ანუ ყველა შედის, იმიტომ რომ ებრაელებმა როდესაც წავიდნენ სიკვდილზე, ისინი წავიდნენ თავიანთი ღმერთის ერთგულობის გამო. მათ მეკითხათ, რომ იმ ქრისტეს, რომელსაც კათოლიკური ეკლესია და პროტესტანტული ეკლესია ხადაგებდა, ვერ მიიღებდა იმას. მაშინელ დროს ებრაელებმა ყოველთვის მეტი იცოდნენ შუა საუკუნეში მცხოვრები ქრისტიანებზე მეტი. რატო? არა, რატო გეუბნები, რატო იცოდნენ? ისინი სწავლობდნენ ბიბლიას. და შუა საუკუნეების ქრისტიანები როგორი ქრისტიანები იყვნენ? იცი, ხმლებთ ქრისტიანები. ძალით რო აქრისტიანებდნენ ხალხს. ამიტომ იცოდნენ მათზე მეტი ყოველთვის. და ისინი რო ქრისტეს ხადაგებდნენ, ისინი ხადაგებდნენ ძალით ქრისტეს და აი მიიღებს ახლა ეგეთი. არა, ხვდები. არ ვიცი, არ მახსოვს. გასაგებია, უარყო ვინ უარყო? პირველმა თაობა, ხო? მეორე და მესამე თაობა ვერ მიიღებდა ქრისტეს, იმიტომ რომ უკვე დამახინჯდა სწავლება და დაიწყო მეორე მესამე თაობაში, აი ეფესოს ეკლესიის პერიოდი რა იყო? ეფესოს ეკლესიის პერიოდი არის ზოგადად პირველი სიყვარული მიატოვეს. პირველი სიყვარულში იგულისხმება, როგორც ასე ღმერთისადმი სიყვარული პირველი განსა, აგრეთვე ებრაელ ხალხთან მოზიარობა ებრაელებთან. იმიტომ რომ წარმართ რო იღებდა ქრისტეს, ის ხვდებოდა რომ ებრაელი იყო ქრისტე, ებრაელებიდან იუდეველებიდან მოვიდა ხსნა და მათ უყვარდათ იესო ქრისტე. ისინი კი აღებულობდნენ იმ მოცემულობას, რომ ქრისტე ჯვარზე მოკვდა. ისინი აღებულობდნენ იმ მოცემულობას, რომ ქრისტე უნდა მომკვდარიყო ჯვარზე. მაგრამ მეორე უკვე წავიდა სწავლება, რომ ებრაელებმა მოკლეს ქრისტე.
anu Criste rom unda moqtariqo es miamale sadgats da ebreleba mogles chuni gverti tebi da am pozitsidan gadmosakhelidan uke uke vse dai dai karga is pirveli siqovle da i pirveli gantsa anu vis igebda kristianoba sipo khteboda ro chuni gverti mogles magatma da vse ეს იყო ამას აკეთებდა ფილოსოფოსი მამები. იუსტინ წამებულსაც აქვს ეგეთი ნათქვამი. გააქვს აკეთხული დიალოგი ტრიფონ იუდეველთან. აპოლოგეტიური ნაშრომი იუსტინ წამებულის. Ну, სიმართლე გითხრა, ეგ არის დიდი სისულელი. ნამდვილად რო წაიკითხო, ახლა მე ადამიანმა რო წაიკითხოს ჩოვლებრივ, მე იწვის რა მაგარია იუსტინ წამებულიო. მაგრამ ებრაელი, მაგრამ რომელიც იცის შახედული არის ებრაულ ტრადიციას და კულტურაში რო წაიკითხავს, ეგრევე მიხვდება, რომ ეგ გამოგონილი პიროვნებაა. სინამდვილეში იუსტინეს არავის არ ეკამათებოდა. იმიტომ რომ შეუძლებელია იუდეველმა მას ელაპარაკოს. და მასეთი არგუმენტებით. ვერ ილაპარაკებდა. ის არგუმენტებით მოყავს იუსტინ წამებულს მაგასთან დიალოგში. Ну, ეგ არის აი ნომინალურ ებრაელიც კი არ ამბობს მასეთ რაღაცებს. Nu, nu mi-l au murit să mă ebreleze că unde. Nu mi-l au prost praznic în zedat, sinagoga și. A? Hu, Alice. Ici am venit. Hu, anu, tebi, es Alice, gamogonil, justin, țamebul, ma gamogon, apologia, nașumi, nu vitum ebrelte sau props. Iudevelte, da, misi toalide, gadnohedul, gadnohedul, da, nahuli, vitum, iudevele, bisi sam. Შეკითხები აზრები რატო ვარ დევნაში ტაძარი რატო დაგვენგრა და ეს იუსტინ წამებული წესო თქვენ ქრისტიანი მიიღეთ ამიტომ ტაძარი დაგენგრათ თქვენ ღირსი იყავით ასე რომ დევნაში ხართ ახლა იქნებ მოხვიდეთ აზრზე და მოხვიდეთ სმენაზე ნუ ხვდები ესეთ რაღაცებს ნუ იუდეველებს ესეთ რამებს არ ამბობს ესეთ რამებს არც მიიღებს მიუხედავად იმისა რომ პირველ ქრისტიანებს დაავიწყდა იესო ქრისტემ რა თქვა ჯვარზე მამაო აპატიე ამათო ვინაიდან არიციან რას ჩადიან როგორ გონია ახლა ღმერთმა თავის ერთადერთი შვილს თხოვნას არ შეუსრულებდა და არ აპატიებდა თუ იესოს ეს პროცესი სიტყვა იყო უბრალოდ მე ვარ სიტყვა მაინც არ შეგვიძლია ყველასთვის მოკვდა რა მოსალოდა ხო აი ეს რომაელისათვისაც მოკვდა, იუდეველისათვის მოკვდა. ამიტომ არ მოთხოვა ღმერთმა არც იმ რომაელ წარმართებს და არც იმ იუდეველებს. იმიტომ რომ ის უნდა მომკვდარი იყო, მსხვერპლი იყო ისა. თავიდანვე მსხვერპლი იყო. იოანე რასწერს გამოცხადების წიგნში იესოზე. აჰა, კრავი რომელიც იზიდავს. სო ადამიანთა ცოდვებს. ესა. აქედან გამომდინარე, ყველა უსამართლოდ დაღუპული ადამიანის მორწმუნეებს წერია ვინც ბიბლიის სიტყვაზე მოძო გამართლება ნიშნავს გადარჩენას იგი მოიცავს როგორც გადარჩენას ასევე სამართლის აღსრულებას რომელიც ასრულდა იესოში გისმენ ახლა ხო იუდამ არ მოინანია იუდას მომენტი იყო რომ იუდამ არ მოინანია დღემდე არ მიიღო ებრაელებმა პავლე მოციქული რომელთა წერილებში წერია რომ მათი სიბრმავე ნაწილობრივ არის ვიდრე წარმართების ციფრი არ შეიძლება წარმართა მოქცეულების ელოდება ღმერთი რაღაც ციფს რომელიც წარმართები იმას იზამენ ხო ალბათ, ვინც ქრისტეს მიიღებს წამებულებს, სანამ თქვენი ძმები არ შემოგერთებენ, ანუ რაღაც სიბს ღმერთი აკაცელოდება კატეგორიის ხალხს. როდესაც ღმერთი იწყებს მოქმედებას. ღმერთს აქვს ასე გაიგიათ ალბათ მოთფინების ფიალა, ხო? როცა ივსება, უკვე იწყებს ადამიანის მოქმედებას. ეს სიას ღმერთთან მიმართებაში, ეს აქ ებრაელური მიდან მოდის, აევსო მოთფინების ფიალა. და დაიწყო მოქმედება. აი ესე ისე ივსება რაღაცა და იწყება მოქმედება. ივსება რაღაც მდგომარეობა
Modi ახლა ეს მომენტი გავმარტოთ ახლა რომ კარგად ვიცოდეთ რა რაზე მის მე ხუთე ა ყველაფერს ზუ მივედოთ მევედოთ ძალიან შურსა კა ეგ არის ანტიქრისტეს პერიოდის მერე უკვე ანტიქრისტეს მეჭედით სიმძიმე მიიღებს მათზე გადმოეს რისხვა 10-700 ეგ ეს ხატალოგიური მოვლენაა მაგრამ ჩვენ რასაც ვამბობთ ბეჭდები ეს არის უკვე ისტორიციზმის ფაქტი რომელიც მოიცავს ისტორიულ განმარტებას ისტორიულ პერიოდს ისტორიული პერიოდი გითხრათ რომ ეს არის ის პერიოდები რომელიც არის კონკრეტულად რომელიც მოხდა უბრალოდ დავასრულოთ ახლა დავინახე სამსხვერპლოს ქვეშ ღვთის სიტყვაზე მოწმობისათვის მოკლული სულები სამსხვერპლო არის დედამიწაზე გამოცხადების წიგნში სადაც ნახსენებია სამსხვერპლო რომელიც არის ზეცაში ყოველთვის ნახსენებია როგორც ოქროს სამსხვერპლო აქ არ ვხედავთ სიტყვა ოქროს აქ წერია უბრალოდ სამსხვერპლო სამსხვერპლოს ქვეშ ანუ ეს ადამიანები არიან სადღაც მიეცა თითოეულს მათგან 1.68 რომ დამშვიდებულიყვნენ ცოტა ხანს ვიდრე მათი თანამსახურნი და მათი ძმები არ გაასრულებენ რისკს მასცავით არ მოიკლება დამშვიდებულიყვნენ ანუ დამშვიდებული ნიშნავს ეს არის ადგილი სადაც შვიდათ არიან მოსვენებული ჩვენ არ უნდა გავიგოთ ახლა ზუსტად ის მომენტი რომ ჩვენ ესენი ახლა დღესაც ზეცაში არიან და ღმერთებმა ეუნებიან მერტო როდის მოკლა როდის ჩამოყვა არა ამათ უკვე მიცემულა ყველა ადამიანი ვინც მართალი ადამიანი გვხდება უსამართლოდ მას უკვე ეძლევა ეს თეთრი სამოსი და ის უკვე მოსვენებულ მდგომარეობაშია უბრალოდ იოანემ ეს დაინახა ზეცაში რომ ეს მომენტი ხდება მაგრამ ეს არ უნდა ვიგულისხმოთ რომ ეს ახლაც ხდება ან მომავალში მოხდება თეთრი სამსხვერპლო აჩერებს ეგრევე. თეთრი, აი, როგტება ადამიანი, მართალი კაცი. წამებით. მოკვდა, საწავიდა. ღმერთთან, ხო მიდის? ხო ეუბნება და ღმერთს ეუბნება, როდემდე, ანუ რატო მომკლეს? მე შენ სიტყვას ვამოწმებდიო. შენ სიტყვაზე ვიმოშობოდიო. აა, ბატონო, შენ თეთრი სამსხვერპლო. ანუ თვითონ ამიცოლებული ამიცოლებულს კი იმიტომ რომ შვინვა ეს რა შვინვაში არ შედის შვინვაში არ შედის აზრი გონება ნება ემოცია ვინ ნე შენ ნებით თავისთავად გაწირავ მაგრამ ეგ ეგ სიკვდილი უსამართლობაა მაინც რო საშუალება რო ქონოდა არ მომკვდარიყავი რა მე მიხვიოდი მომკალი ეთყოდი? ვაი, დაუშვათ რომ გეუნებია დათვე ქრისტიანობა. ანუ რა მომენტია, просто მე მინდა რომ სულათი დაინახოთ. ნებისმიერი ადამიანი, ეს წერს ახლა იმ კატეგორიაში, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ხდება უსამართლოდ, პრაქტიკულად აგიხსნა, მაგალითად რა. მოკლეს ადამიანი ქრისტეს გამო. მოკვდა. მიდის ღმერთთან. იღებს 1.60-ს და მშვიდდება. იმიტომ რომ შვიდე როცა მშვიდება რაც ნიშნავს მშვიდება ეს არის მოწმობა რომ ის გადარჩენილია უკვე და შეიძლება მართლდება კიდევაც ეს თეთრი სამოსელი გამართლება გამართლება ამას ვქვია მართალია ანუ ის არის მართალი ეს უკვე სიმბოლოა რომ ის შვიდდება მაგრამ მეორე საკითხი არის რომ სამართალი არასრულებულია ჯერ დაელოდეო ანუ ესეუნება ღმერთი აძლევს ამ თეთრ სამოსელს დამშვიდდი მოსვენებულ მდგომარეობაში ახლა არ ვიცი რომელს მდგომარეობას ახიან ზოგიერთი ანაბიოზის მდგომარეობა ზოგი ამბოსო 60-ში დაფრინავენ და იმას ეკვავენ ნუ აიქ ა ნიშნულობა არ აქვს მაგას გადამწყვეტი ნიშნულობა არ აქვს ამ საკითხს იმონ თავალია გადარჩენილია ეს თეთრი წამოს მას მოწმოს ხო გადარჩენილი გამართლებულს ნიშნავს ხო აი ეს მომენტია და ნახე ახლა მე ექვსები ჭირდება